მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. დღეს გადაცემაში ნახავთ. რა ფაქტორებზე არის დამოკიდებული ადამიანის ჯანმრთელობა და ყველაზე ხშირად რა იწვევს ორგანიზმის ფუნქციონირებასთან დაკავშირებულ პრობლემებს? პრევენციული მედიცინა და მისი მნიშვნელობა. ექიმი ბევრს მხოლოდ მაშინ ახსენდება, როდესაც რაიმე აწუხებს. მედიცინის დანიშნულება ხომ ავადმყოფის მკურნალობა. ასე გვაქვს გამჯდარი ცნობიერებაში. სინამდვილეში მედიცინას გაცილებით დიდი მიზანი აქვს ჯანმრთელობის შენარჩუნება. ეს კი სულაც არ ნიშნავს მხოლოდ მკურნალობას. ჯანმრთელობის შენარჩუნება ხომ გაცილებით ადვილი იქნება თუ დაავადება არ განვითარდა. სწორედ პრევენციულ მედიცინაზე, მასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და პრევენციის უპირატესობებზე ვისაუბრებ დღეს. ჩვენი სტუმარი კი ოჯახის ექიმი თამარ დონდოა იქნება. მოგესალმებით. თამარ, მადლობა სტუმრობისთვის და უნდა ვისაუბროთ ძალიან აქტუალურ თემაზე, რომელიც პრაქტიკულად ყველა დაავადებას მოიცავს. ფსიქიკური ჯანმრთელობიდან დაწყებული, ფიზიკური ჯანმრთელობით დასრულებული. და ოჯახის ექიმი არის პირველი კონტაქტი სამედიცინო სერვისებთან, რომელიც იწყება, მან უნდა განსაზღვროს მდგომარეობა, შეაფასოს და გადაამისამართოს შესაბამის სპეციალისტებთან და განსაზღვროს სწორი მკურნალობა და არა მარტო განსაზღვროს, არამედ შემდგომი მონიტორინგიც უნდა უზრუნველყოს. მიზეზები რის გამოც ყველაზე ხშირად მოგმართავენ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიზეზები რის გამოც ექიმს მიმართავენ? ძირითადად სეზონურობასთანაა დაკავშირებული, თუმცა არსებობს მიზეზები, რომლებიც სეზონის გარეთ და ყოველთვის ერთი და იგივეა. ძირითადად ეს არის გულსიზღვრთა სისტემასთან დაკავშირებული პრობლემები, არტერიული წნევა, ეს არის სიმსუქნე და დიაბეტი, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, გასტროენტეროლოგიური პრობლემები, სახსროვანი კუნთოვანი ტკივილები, ეს არის ყველაზე ხშირი მომართვიანობის მიზეზი და პრაქტიკულად ამ კვლევების პერიოდში გამოჩნდება ხოლმე თანმხლები, თამდები სხვადასხვა დაავადებებიც. რაც შეიძლება იყოს ინფექციური დაავადებებიც, ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ხშირ შემთხვევაში სეზონურობასთან დაკავშირებული ტემპერატურული ცვლილებები, კლიმატის ცვლილებები, ეს არის ერთ-ერთი მაპროცირებელი ფაქტორი, რის გამოც ადამიანის ორგანიზმის მდგომარეობა იცვლება ატმოსფერულ მოვლენებთან, კლიმატურ ცვლილებებთან მიმართებაში და ალბათ სწორედ რაღაც გარკვეული ტიპის დაავადებები ყველაზე პირველი სიგნალის მომცემია ამ დროს და იმატებს ბუნებრივია პაციენტების რიცხვს და თქვენ ახდენთ უკვე შემდგომ განსაზღვრას და გადამისამართებას. ანუ ზოგადად როგორ ეხმარებით პაციენტებს აი ამ მიმართულების კოორდინაციაში და როგორ გრძელდება ოჯახის ექიმთან, თერაპევტთან შემდგომი პროცესები? დიახ, მინდა გითხრათ, რომ ექიმს დღესდღეობით არ აქვს აი ის დრო, რომელიც საჭიროა პაციენტთან ურთიერთობისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრია პაციენტთა რიცხვი და მით უმეტეს თუ მოთხოვნადი ექიმი ხარ, გარეთ რომ გაიხედავ, კართან უამრავი ხალხი გელოდება და ფაქტურად უნდა იყო ყველას ემოციურადაც, გონებრივადაც და ასე შემდეგ. ამიტომ პირველი რაც არის, ეს არის დროის უკმარისობა და პირველი რაც უნდა გააკეთოს ექიმმა, მით უმეტეს როცა პირველადი პაციენტია და პირველად მოდის, ეს არის სრული ანამნეზის შეკრება. იმიტომ რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში დაავადების საფუძველი არის ყოფით ქცევაში, არის ცხოვრების პირობებში, არის პროფესიაში, არის ოჯახურ პირობებში და ასე შემდეგ. აი ამის ყველაფრის გამოკითხვას მე აქვს საკმაოდ დიდი დრო და პაციენტზე გამოყოფილია დაახლოებით 20 წუთი, მეტი არა. ამ წუთში ექიმი უნდა ჩაეტიოს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ექიმის აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება, მას აქვს იმის საშუალება, რომ დაახლოებით 10-15 წუთში ძირითადი ასპექტები მოხაზოს, რაც არის საჭირო. ჩაუტაროს პაციენტს კვლევები და თუ ღრმა უფრო ღრმა კვლევას მოითხოვს, ან გადამისამართება სხვა სპეციალისტთან, ამის საფუძველი უნდა კონდეს და ამას ქვია რეფერალი და ექიმმა უნდა გააკეთოს, ოჯახის ექიმმა თუ თერაპევტმა უნდა გააკეთოს ეს რეფერალი სპეციალისტთან. საერთოდ ძალიან ხშირია, რომ ჩვენ გვჭირდება გადამისამართება, იმიტომ რომ იშვიათ შემთხვევაში მოდის ადამიანი რაღაც მსუბუქი დაავადებებით, ან უბრალოდ პროფილაქტიკური გამოკვლევისთვის, უკვე ასაკში შესულ პაციენტს აქვს საკმაოდ დატვირთული ანამნეზი და საკმაოდ ძირფესვიან გამოკვლევას საჭიროებს იმისთვის, რომ დადგინდეს დიაგნოზი.
და სწორედ ეს არის ჩვენი ზოგადად საუბრის თემა, პრევენციული მედიცინა და მისი მნიშვნელობა, თუმცა თქვენ ახსენეთ ოჯახის ექიმი, თერაპევტი, ბევრი რაღაც უცხო ტერმინებია ეს რაღაც ოჯახის ექიმის ინსტიტუტის ზოგადად და ეს მიმართულებაც აქტიურად ბოლო პერიოდში დაინერგა. ახსნათ განსხვავება ოჯახის ექიმს და თერაპევტს შორის და მათ შორის პრინციპული მიმართულება, როდესაც საუბარი ეხება მკურნალობას. ვის უნდა მიმართოს ოჯახის ექიმს თუ თერაპევტს? ეს განსხვავებაც ბევრისთვის ცოტა უცხოა. მოდით ასე ვთქვათ, რომ განსხვავება პრაქტიკულად თითქმის არ არსებობს, იმიტომ რომ თერაპია ეს არის მედიცინის დედა, მამა და ასე შემდეგ ყველაფერი. თუ თერაპია არ იცის, თერაპია არის მედიცინის დარგი. ოჯახის ექიმი არის კვალიფიკაცია, მოდით ასე ვთქვათ, და კვალიფიკაცია არის ნევროლოგის, კვალიფიკაცია არის ენდოკრინოლოგის და ასე შემდეგ. ანუ თერაპიის საფუძვლები თუ არ იცის ექიმა, ის ექიმი ვერ იქნება, ვერც ქირურგი და ვერც ასე შემდეგ. ანუ კვალიფიკაცია შეიძლება თერაპიიდან გაკეთდეს ყველაფრის. ამიტომ თერაპია არის ძალიან ისეთი საფუძველი, რომელიც მყარ ზურგს აძლევს ნებისმიერ ექიმს. ოჯახის ექიმის ინსტიტუტი შემოვიდა იმიტომ და ძირითადად ეს მოდის ევროპიდან, ამერიკიდან, რომ პრაქტიკულად მიმართვიანობა პაციენტების დიდია და რო არ მოხდეს სპეციალისტებთან უმიზესოდ გადამისამართება, ანუ ოჯახის ექიმის სპეციალიზაციაში შედის ბევრი სხვა დაავადებების მართვა პირველ ეტაპზე, ისეთი როგორიც არის ნევროლოგია, გინეკოლოგია, პედიატრია, ყელყური, გული, გულსიზღებთა სისტემა და ასე შემდეგ. თუმცა თქვენ მე ბათუმში ვერ მეტყვით ოჯახის ექიმს, რომელიც გინეკოლოგიურად სინჯავს პაციენტს და უნიშნავს გინეკოლოგიურ დანიშნულებებს. ამიტომ აქ რაღაცეები არსებობს ისეთი ნიუანსები, რომელიც ამოვარდნილია ოჯახის ექიმის სპეციალობიდან, მაგალითად, ვთქვათ, ღრმა კვლევები, აი ყელყურის გასინჯვა, თუმცა პედიატრები, რომლებიც გადაკვალიფიცირდნენ ოჯახის ექიმებად, ამას გადასარევად ითავსებენ, იმიტომ რომ პაციენტის გასინჯვაში სრულიად მონაწილეობენ იქ არის ყელყური, ცხვირი, ყური, ყელი თუ ასე შემდეგ. ოჯახის ექიმის სამაგიდო პრინციპი არის დროულად მივიდეს და სწორად მივიდეს. ოჯახის ექიმის პრინციპი არის ის, რომ მას შეუძლია რაღაც პერიოდის განმავლობაში სხვადასხვა დაავადებების მართვა სპეციალისტთან გადამისამართების გარეშე. თუმცა თერაპევტსაც შეუძლია ეს, იმიტომ რომ თერაპიის გავლის დროს ჩვენ ყველაფერს გავდიოდით ამას, ნევროლოგიასაც და ასე შემდეგ და ქირურგიასაც და ყველაფერს. თუმცა აი ოჯახის ექიმს შეუძლია რომ ჩაატაროს მცირე ქირურგიული манипуляცია, ვთქვათ ჩაჭრა, ამოჭრა, ნაკედის დადება, ვთქვათ ყურის ამორეცხვა, ესეთი რაღაცეები კვალიფიკაციის დროს, ამაღლების დროს ეს თვეების განმავლობაში გადის, ეს და პრაქტიკულ მხარეს მოიცავს და ამის გაკეთება ყველაფერი უნდა შეეძლოს ოჯახის ექიმს. და ბუნებრივია არა მარტო ზოგადად манипуляციები, არამედ პრევენციას ზრუნვა, პროფილაქტიკის მიმართ მოწოდება და განათლებაზე ზრუნვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც პრევენციულ მედიცინაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ადამიანები მოდიან გარკვეულწილად პრობლემებით, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირ შემთხვევაში უკვე განსაზღვრულია პაციენტის მდგომარეობა, იმიტომ რომ დაგვიანებული მოდის და არა პროფილაქტიკისთვის. ანუ ალბათ პროცენტულად ძალიან მცირეა წილი იმ ადამიანებს, ვინც უბრალოდ პრევენციულ გამოკვლევებზე მიდის ექიმთან. თუ რამე არ აწუხებს, თუ კონკრეტული ჩივილი არ არის გამოხატული. ამ შემთხვევაში ალბათ ნიშნავს ის, რომ ექიმი უკვე საზღვრავს მის შემდგომ სტრატეგიას პრევენციის კუთხით და განათლების კუთხით, რომ თუ ერთხელ იყო პაციენტთან, მას რა ნიშნების შემთხვევაში უნდა უწევს განმეორებითი ვიზიტი, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ესა თუ ის თუნდაც მცირე პრობლემა და ესა თუ ის მაჩვენებლის შეცვლა იყოს კორექტირებული ცხოვრების ჯანსაღი წესით და ასე შემდეგ. ანუ რამდენ ხანს გრძელდება კონტაქტი პაციენტთან, რა ეტაპამდე გადამისამართების მერეც რჩება თქვენთან თუ როგორ გრძელდება ეს პროცესი? რა თქმა უნდა, ძალიან ხშირ შემთხვევაში პაციენტთან
ისეთი ღრმა ურთიერთობა და მისი გამოკითხვა სრულიად სხვადასხვა სფეროების მიმართ, ანუ როგორ ძინავს, რას მიირთმევს, რა ხალხთან აქვს კონტაქტი, როგორია მისი ოჯახში მდგომარეობა, ანუ ხო არ არის მეუღლესთან კონფლიქტში, შვილებთან ხო არ არის კონფლიქტში, დედმამასთან, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი განსაზღვრავს შემდგომ მის ქცევას. ეს ქცევა კი განსაზღვრავს მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, არა მარტო ფსიქიკურს, არამედ ფიზიკურ მდგომარეობასაც. ამიტომ აი ამის გამოკითხვა პირველი ეტაპი და ჩვენ ეს ძალიან კარგად გვასწავლეს ექიმებს და ყველა ექიმი გარდა იმისა, კარგი ექიმი არის ფსიქოთერაპევტიც, აი ეს ეტაპი უნდა იყოს სრულიად ამოწურული, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მიზეზი შეიძლება იყოს ზედაპირზე, რომელსაც პაციენტი ვერ ხედავს და ამ ერთი მიზეზის მოგვარებით შეიძლება სრულიად ადამიანის ცხოვრების მდგომარეობა და მისი სტატუსი შეიცვალოს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ექიმმა უნდა განსაზღვროს ძირითადი კვლევები, რაც პაციენტს სჭირდება, ასაკიდან და ჩივილიდან გამომდინარე, შეაფასოს მისი მდგომარეობა კვლევების შემდეგ და გადაამისამართოს თუ ასაჭირო. ხშირ შემთხვევაში პაციენტი თუ ენდობა თავისი ოჯახის ექიმს, თერაპევტს, ის აუცილებლად უბრუნდება მას და სპეციალისტის კვლევების შემდეგ სპეციალისტთან აღარ ბრუნდება ხოლმე. კარდიოლოგიური კვლევების მერეც, თქვათ 6 თვეში ერთხელ, როცა მოითხოვს კარდიოლოგთან კონსულტაციას და ღრმა კარდიოლოგიურ კვლევებს, კარდიოლოგიური პაციენტებზე მაქვს ლაპარაკი, რომლებსაც აქვს თქვათ სტენტირება, შუნტი. ისინიც კი თავს იკავებენ ხოლმე სპეციალისტებთან. მოხვედრაზე იმის გამო რომ რიგია, უჭირთ და ასე შემდეგ და კვლევებს იტარებენ, შეგაფასებიებენ მდგომარეობას და გეუბნებიან, თუმცა ყოველთვის ვცდილობ რომ გადავამისამართო და მაინც იქ მეორე აზრი იყოს, რომ გეუბნებიან, რომ არა ექიმო, თუ საკმარისია, თუ ყველაფერი კარგადაა, მოდით თქვენ დამინიშნეთ და გავაგრძელოთ მკურნალობა ისე როგორც საჭიროა. თუმცა ყოველთვის საჭიროა ამ შემთხვევაში მეორე აზრის მოსმენა. მე ასე ვფიქრობ და ჩემი ღრმარწმენა ასეა, რომ პაციენტებს ამაზე ალბათ ხშირად ბრაზდებიან ბუნებრივი რეკონსტრუქციად, მაგრამ ეს მაგრამ როდესაც არის რთული პრობლემა და რთული სიტუაცია ადამიანისთვის, იქ აუცილებლად უნდა მოხდეს მეორე აზრის მოსმენა. ასეთია მაგალითად შაქრიანი დიაბეტი, ასეთია მაგალითად ენდოკრინოლოგიური დაავადებები, სხვადასხვა მათ შორის ფარისებრი ჯირკვის დაავადებები, ასეთია მაგალითად ფილტვის დაავადებები, როგორიცაა ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება და ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც ფაქტიურად განუკურნებელია და უნდა ვმართოთ მთელი ცხოვრების განმავლობაში, პაციენტის მთელი ცხოვრების განმავლობაში. აი მიზეზები ახსენეთ. ყველაზე ხშირად რა მიზეზების გამო მოდიან, რა ჩივილები არის, ესე რომ ვთქვა, ტრიგერი, რის გამოც ექიმთან მიდიან. ნუ ბუნებრივია ვისაუბრებთ იმაზე, რომ ეს ხშირ შემთხვევაში სპეციალისტთან ხდება, ნუ გარკვეულწილად რაღაც ცდილობს პაციენტი იდენტიფიცირება მოახდინოს ამა თუ იმ სიმპტომის, ხა გულთან დაკავშირებული პრობლემების დროს თუ მას აღენიშნება გულმკერდის არეში გარკვეული ჩივილები, ცდილობს კარდიოლოგთან მივიდეს, თუმცა ბუნებრივია ხშირ შემთხვევაში ვიცით, რომ ამა თუ იმ სიმპტომს შეიძლება სულ სხვა გენეზისი ჰქონდეს და ეს ძალიან დიდი შეცდომაა, როდესაც პაციენტები თვით დიაგნოზის საფუძველზე ექიმთან მიდიან, ჩვენ ბევრჯერ ვსაუბრობთ იმ შეცდომებზე, რომელსაც პაციენტები უშვებენ პირობითად ექიმთან ვიზიტის დროს. მაგრამ ამ დროს აუცილებლად უნდა ჩაერთოს ექიმი, რომელიც განსაზღვრავს ზუსტად აი ამ მიზეზს. მაინც რო დავასახელოთ რაღაც გარკვეული ტოპ 3-ეული, ტოპ 5-ეული მიზეზების, რის გამოც მოგმართავენ ჩვენ, რა თქვენ? პირველი ეს არის ტკივილი, რომელიც პაციენტს არ ასვენებს და ნებისმიერ შემთხვევაში ტკივილი, როდესაც არის ხანგრძლივი, მუდმივი, აი ამ ტკივილთან შეუგუებლობა, აუტანლობა უბიძგებს ადამიანს, რომ წავიდეს და ტკივილს მედიცინაში უძახიან აი ძაღლს, რომელიც დგას სადარაჯოზე ადამიანის ჯანმრთელობის, იმიტომ რომ თუ ტკივილი არ არის და ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად სიმსივნური დაავადებები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში პროგრესირებს ტკივილის გარეშე, აი ამიტომაც მიდის ამ დონეზე. თუ არა ადამიანს, როდესაც გულმკერდში ტკივილი ეწყება, ან მუცელში ტკივილი სასწრაფოდ მიმართავს ექიმს. ტკივილი არის პირველი, რის გამოც მოგვართავენ. მეორე, ეს არის ძალიან ხშირი, ეს არის არტერიული წნევის ცვალებადობა და კუჭნაწლავის სისტემა. ეს არის ყველაზე უფრო ხშირი. ტკივილია ლაპარაკი წელის ტკივილი, თავის ტკივილი და სხვადასხვა გენეზის ტკივილები. აი ამის გამო
პირველად მოგმართავენ. მეორე ეს არის მოუწესრიგებელი არტერიული წნევა, მერე არის თქვათ ჭარბიწონა, შაქრიანი დიაბეტი, საერთო მდგომარეობა, სისუსტე. აი ამის გამოც მოგმართავენ ძალიან ხშირად. და ამის შემდეგ უკვე თქვენ ამისამართებთ, ბუნებრივია თუ ეს ქრონიკული მდგომარეობა და მოითხოვს და ლაბორატორიული კვლევების საფუძველზე ისაზღვრება გარკვეულწილად მდგომარეობა და ამისამართებთ შესაბამის სპეციალისტთან. ძალიან ცუდია პირობითად, როდესაც საუბრობთ, ტკივილი არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც თქვენ მოგმართავენ. მაშინ როდესაც ოჯახის ექიმის და ზოგადად პრევენციული მედიცინის მთავარი არსი რომ ტკივილის გარეშე მივიდეს. ეხლა რო ავიღოთ სტატისტიკა, ალბათ 15-20% იქნება პაციენტები, რომელიც შეიძლება ამდენიც არ იყოს, უბრალოდ პროფილაქტიკური გამოკვლევებისთვის მოდიან და არ არის მიზეზი ტკივილი. აი ზოგადად რატომ ხდება ეს? არის ამაში დამნაშავე შიში თუ უბრალოდ უყურადღებობა? ანუ რატომ გვაქვს პრევენციული მედიცინის კუთხით, პრევენციული გამოკვლევების კუთხით ესეთი დაბალი მაჩვენებლები ჩვენ? მოდით ასე ვთქვათ, ორივე მიზეზია. ადამიანი სირაქლემას პოზაშია, ძალიან ხშირ შემთხვევაში აქვს სიმპტომი და ამ სიმპტომს თვითონ ხედავს, მაგრამ ეშინია ექიმთან მისვლა, იმის გამო რომ არ დაუსვა რაღაც განსაკუთრებული ისეთი დიაგნოზი, რომელმაც უნდა შეცვალოს მისი ცხოვრების წესი და სტილი. თვალს ხუჭავენ ძალიან ბევრ რაღაცაზე და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი. მეორე არის დროის უქონლობა და ზერელი დამოკიდებულება ჯანმრთელობის მიმართ. გონიათ რომ რადგან არ აწუხებთ არაფერი, ესე იგი არც არაფერი საჭირო არ არის რომ მოიმოქმედონ. ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი პრევენციული ღონისძიებები ხორციელდება სახელმწიფოს მიერ. და არის საშუალება და მით უმეტეს აჭარაში გვაქვს ეს საშუალება, რომ გაკეთდეს ძალიან ბევრი დაავადების სკრინინგი და ადრეულ ეტაპზე იქნეს აღმოჩენილი ესა თუ ის დაავადება და მოხდეს მისი პრევენცია და მისი ადრეული მკურნალობა. ეს არის თერაპიული თუ ქირურგიული. ანუ მიზეზი არის ყოველთვის ან პაციენტის უყურადღებობა, ან მისი შიში ექიმთან მიმართვის. აი მოდი სანამ პრევენციაზეც გავაგრძელებთ საუბარს, ბუნებრივია შევეხები იმ პრობლემებს, რასაც საუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გაგვიშუქებია, როდესაც თუნდაც ონკოლოგიური დაავადებების პრევენციის კუთხით არსებობს მამაკაცებშიც და ქალებშიც ბევრი პრევენციული პროგრამა, რომელიც სრულად უფასოა, აღნიშნოთ რომ უმტკივნეულოა, არ უკავშირდება დისკომფორტს, მოითხოვს დაახლოებით რამდენიმე წუთიან კონსულტაციას და შესაბამის გამოკვლევას. და ამის მიუხედავად ამ პროგრამებსაც კი რეალურად აქვს ბენეფიციარების პრობლემა. ადამიანები არ მიმართავენ. და ამ შემთხვევაში ალბათ ბუნებრივი ტრიგერი არის შიში ონკოლოგიური დაავადებების მიმართ. ეს შიში ოდითგანვე იყო და ალბათ ყოველთვის დარჩება. თუმცა ეს შიში არ აქვთ პირობითად იმ ადამიანებს, რომლებიც აქტიურად ცხოვრობენ დასავლურ ქვეყნებში, სადაც ოჯახის ექიმის ინსტიტუტია, სახელმწიფო ზრუნავს იმაზე, რომ მაქსიმალურად მივიდეს. ამისთვის ბევრი ბერკეტი არსებობს, ანუ ადამიანის კეთილნებაზეც კი არ არის დამოკიდებული. ხშირ შემთხვევაში ბევრი რიგი ბენეფიტები დამოკიდებული არის, სამედიცინო ბენეფიტები დამოკიდებული არის, თუ რამდენად იტარებს ადამიანის შესაბამის გამოკვლევებს და პირდაპირ არჩება ადამიანი კონკრეტული ნოზოლოგიით და გამწვავებული მდგომარეობით მედიცინასთან და მას თვითონ სახელმწიფოც აიძულებს შესაბამისი დაზღვევები აიძულებს, რომ მივიდეს და ჩაიტაროს ეს გამოკვლევები. ესეც ალბათ მნიშვნელოვანია, მაგრამ ამას თავი დავანებოთ ზოგადად პრევენციული მედიცინის კუთხით, იქ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა დასავლურ მედიცინაში ვიდრე ჩვენთან. და თუმცა ბოლო პერიოდში მაინც გარკვეულწილად ალბათ შეიცვალა. ცოტა უფრო გაუმჯობესდა. ამ თემაზე ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბროთ, მაგრამ აი რა პრობლემები იწვევს ამას? ანუ რა არის დღეს ჩვენს რეალობაში ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების მთავარი გამომწვევი? რა მიზეზების გამო ადამიანებს უჩნდებათ ტკივილი, ესა თუ ის დაავადება და ასე შემდეგ. მეც რა უმეტეს შემთხვევაში რაც არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, მიღმა ადამიანის ცნობიერების მიღმა რჩება ის, რომ უნდა ჩაიტაროს და ეს სრულიად უფასოა. ძალიან ბევრმა არც იცის, რომ უფასოა. ახლა ჩემთან როცა მოდის მიღებაზე პაციენტი და ასაკობრივ სასკრინინგო ჯგუფში ხვდება,
მე მას ნებით თუ მისგან უნებლიეთ, დაძალებით თუ თხოვნით, ყოველთვის ვაიძულებ, რომ ჩაიტეროთ სასკრინინგო კვლევა. და ძალიან ხშირ შემთხვევაში სასკრინინგო კვლევაზე აღმოჩენილა ისეთი რაღაცა, რომელსაც შემდგომ უნდა ყურადღება. ანუ თუ მოდის ქალი სასკრინინგო ასაკში, მე მას ვაკეთებიებ სასკრინინგო კვლევებს. აუცილებლად ვხოვ, რომ მოვიდეს ამ პასუხებით ჩემთან, რომ ეს გაიკეთოს. ძალიან ხშირ შემთხვევაში არც იციან, რომ ეს საჭიროა. არ მაწუხებს და არ ვიკეთებ. აი, როცა შეგაწუხებს, ყოველთვის ვეუბნები, რომ მაშინ არის უკვე გვიან. სანამ შეგაწუხებს, მანამდე უნდა მოხდეს გამოკვლევა. რა თქმა უნდა, არის შიში ონკოლოგიური დაავადებების მიმართ, მაგრამ დღესდღეობით იცის ყველამ, რომ ონკოლოგია დაძლევადია, თუ ვის აღმოჩენილია ძალიან ადრეულ სტადიაზე და ადრეულ სტადიაზე ონკოლოგიის აღმოჩენა მხოლოდ სკრინინგის საფუძველზეა. ან და სხვა შემთხვევაში ხდება ონკოლოგიის აღმოჩენა, გითხარით, რომ მოდის პაციენტი სულ სხვა ჩივილით და თანხლებ გამოკვლევებში გამოჩნდება ხოლმე ისეთი დაავადებები, რომლებიც მოითხოვს ძალიან დიდ ყურადღებას და მათ შორის ონკოლოგიაც. აი, ჩვენ მაინც ძირითადად აქცენტირებულად არაინფექციური ხასიათის დაავადებებზე ვისაუბრეთ. ბუნებრივია, თანამედროვე რეალობაში გაცილებით მნიშვნელოვანი წილი აქვს ინფექციურ დაავადებებსაც, მით უმეტეს სეზონის ცვლილებასთან ერთად დაკავშირებულს. ანუ ინფექციურ დაავადებების კუთხით, რომელი არის ყველაზე ხშირად მომართვადი მიზეზი და ზოგადად ვაქცინაცია, ვიცით, რომ ინფექციური დაავადებების პრევენციის უებარი საშუალებაა და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზა. ეს გვაჩვენა ჩვენ თუნდაც პანდემიის მართვამ. როგორ შეიცვალა მდგომარეობა აი ვაქცინაციის კუთხით ბოლო წლებში, კორონა პანდემიამ იქონია თუ არა გავლენა ამ ჩვევის ჩამოყალიბებაზე და დღეს რა რეალობა გვაქვს, თუნდაც იგივე გრიპის პრევენციის კუთხით, ბავშვებში ამა თუ იმ ინფექციური დაავადებების კუთხით, რომელიც ეროვნული კალენდარით არის გათვალისწინებული, ანუ ხშირ შემთხვევაში გარკვეული პესიმიზმი არის თუ არა ვაქცინაციის მიმართ, აი ეს როგორია დაკვირვების შედეგი ბოლო თუნდაც 10-20 წლის განმავლობაში? ხო, კორონა პანდემიამ ძალიან ბევრ ადამიანში შეცვალა ინფექციური დაავადებების მიმართ დამოკიდებულება, თუმცა სკეპტიკოსები დარჩნენ და მუდმივად იქნებიან და ეს არის კატეგორია ხალხის, რომელსაც ვერაფერს ვერ დავამტკიცებ, რა თქმა უნდა, მაგრამ არის ადამიანების კატეგორია, რომლებმაც იციან, რომ ვაქცინა და ჩვენ უნდა ავხსნათ, რომ ვაქცინა ეს არ არის ის საშუალება, რომლის გამოც არ დაგემართება ინფექციური დაავადება. ეს არის საშუალება, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ არ დაზიანდე, არ გარდაიცვალოს ადამიანი ინფექციური დაავადების გამო. არის ასაკობრივი კატეგორია, არის ადამიანების კატეგორია, რომლებიც აუცილებელ ვაქცინაციაში ხვდებიან. ეს არის მაგალითად 60 წელზე ზემოთ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები, რომლებიც უნდა აიცრან, იმიტომ რომ მათთვის აუცილებლობა ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად არიან უიარაღოთ ინფექციური დაავადებების მიმართ. გრიპი არის ის დაავადება, კორონა პანდემია დაამთავრდა, კორონამ დააკარგა თავისი აქტუალურობა, თუმცა გრიპს არ დაუკარგავს თავისი აქტუალურობა და გრიპის გამო ყოველ წელიწადს ათასობით ადამიანი ესალმება სიცოცხლეს, ხო? ამიტომ გრიპის ვაქცინაცია ეს არის აუცილებელი იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვს მაგალითად ფილტვის დაავადებები, ეს არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. იმიტომ რომ ვიცით, რომ ადამიანი, რომელიც ამ დაავადებითაა, გრიპის შემთხვევაში შეიძლება ეს გრიპის ინფექცია მისთვის ცხოვრებაში გახდეს ბოლო ინფექცია და ის ვერ გადარჩეს. ვერ გაუმკლავდეს ამ დაავადებას. ასევე არის მაგალითად დაავადებები, რომლებიც აუცილებლად საჭიროებენ ვაქცინაციას. ეს არის თქვათ თირკმლის ქრონიკული უკმარისობის მქონე პაციენტები, რომლებშიც ძალიან დიდი რისკი ბ ჰეპატიტის განვითარების, მათ უნდა კონდეს აცრა ბ ჰეპატიტის. და არის ძალიან ბევრი ნიუანსი, ბავშვები იმის გამო, რომ აი ეროვნული კალენდარი რისთვის არსებობს და რისთვის უნდა აიცრან ბავშვები, იმის გამო, რომ ჩვენ არ მივიღოთ ბავშვთა ლეტალობა. ყოველი ბავშვის სიცოცხლე, რომელიც შეეწირება ინფექციურ დაავადებას და არის აუცრელი, არის არა მარტო მშობლის, არამედ სამედიცინო პერსონალის პასუხისმგებლობაც, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ
ვერ მივაწოდეთ მშობელს ის ინფორმაცია და ვერ აღწერეთ ის, ვერ შეიგნო მან, რომ რა შეიძლება მოყოლოდა იმ მდგომარეობას, როცა შვილი მისი აუცილებლია. და სამწუხაროდ ესეთი ადამიანები ჯერ კიდევ არიან, რა თქმა უნდა, არიდებენ ბავშვს პრობლემას. და ინფექციური დაავადებები გარდა იმისა, რომ სიცოცხლე შეიწირავს ბავშვის, ტოვებს ძალიან ბევრ გართულებას, მაგალითად წითურა და ასე შემდეგ, ყმაყურა, ისეთი გართულებები შეიძლება დატოვოს ამ დაავადებებმა, რომელთანაც ბრძოლა და რომელთანაც გამკლავება ამ ბავშვს მერე ზრდასრულ ასაკში უხდება და ძალიან რთულ სიტუაციაში ვარდება. მოდი მიზეზებზე ვისაუბროთ ახლა. რო ავიღოთ ზოგადად დანახარჯები განათლების სექტორზე, ალბათ ამბულატორიოზე, სტაციონარულზე და ამა თუ იმ პრეპარატზე დანახარჯები არის კოლოსალურად მაღალი პრევენციულ მედიცინასთან მიმართებაში. და რაღაც ახლა ზუსტი ინფორმაცია რო ავიღოთ, ალბათ ორნიშნა რიცხვიც კი არ იქნება ამ შემთხვევაში. ესეც ხო არ არის მიზეზი, რის გამოც იგივე თუნდაც აცრებთან დაკავშირებით, იგივე თუნდაც სხვა დაავადებებთან მიმართებაში ესეთი პრობლემა არსებობს. თქვენ აღნიშნეთ, რომ აი თუნდაც პაციენტების გადამისამართებას ახდენთ და მათ არ აქვთ ინფორმაცია უბრალოდ, რომ არსებობს ისე თუ ის კვლევა და მე აღმოჩნდება, რომ ამა თუ იმ სკრინინგ პროგრამის შედეგად ესა თუ ის ონკოლოგიური დაავადება აქვს და მისი მკურნალობა მე გაცილებით მაღალ ხარჯებთან არის დაკავშირებული და უკვე გადადის სტაციონარულ მდგომარეობაზე და შესაბამის მიმართულებაზე. ამ მიმართულებით რამდენად არის სამუშაო და დანახარჯები გასაზრდელი? პრევენციული მედიცინა ეს არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი, რომელიც შეამცირებს სტაციონარულ და ამბულატორიულ ხარჯებს. ამას უნდა ძალიან დიდი ძალისხმევა და ამას უნდა ძალიან დიდი კეთილინება სახელმწიფოს მხრიდან. და არა მარტო სახელმწიფოს მხრიდან. აი მაგალითად მე ვიცი, რომ საზღვარგარეთ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში ბენეფიტი ეძლევა თანამშრომელს თუ ის, ვთქვათ, მაგალითად კვირაში 3 დღე დადის სპორტულ დარბაზში. თუ არ ეწევა სიგარეტს. პრივილეგირებულია ეს ხალხი სამსახურში მიღებაშიც და პლუს ამასთან ძალიან ბევრი დამსაქმებელი ჩუქნის ხოლმე თავიანთ დასაქმებულს აი ამ სპორტული დარბაზის ან ნახევარფასში ან რაღაც აი ეს არის მიდგომა იქ რომ რაც უფრო მეტ სახელმწიფო და კერძო სექტორი ერთნაირად არის ჩართული. ანუ მოწოდება არის რომ გაუფრთხილდეს ადამიანის საკუთარ ჯანმრთელობას. უნდა იცოდეს რა უნდა გააკეთოს და რა დროს უნდა გააკეთოს. რა დროს უნდა მიმართოს ექიმს. აი მაგალითად ჩვენთან აი ესეთი რაღაცა ხდება, რომელიც არ არის სასურველი, მაგრამ დამსაქმებელი ეუბნება პაციენტს, რომელიც არის ავად, რომელსაც აქვს სურდო, აქვს სიცხე, არ ვიცი, როგორც გინდა, ისე მოდის სამსახურში. ჯერ ხომ პაციენტს აყენებს ცუდ მდგომარეობაში და შეიძლება ამ პაციენტს გაურთულდეს ეს დაავადება, რომელიც 3 დღე მერე გარშემომყოფებს აგდებს ასეთ მდგომარეობაში და უმეტეს შემთხვევაში ეს პაციენტი მოდის ჩემთან მეუბნება ექიმო მიშველე რაღაცა ისეთი უნდა დავინიშნო რომ მე ხვალ ფეხზე ვიყო, მე სამსახურს ვერ გავაცდენ, დავკარგავ ამის გამო სამსახურს. წარმოგიდგენიათ ეს დამოკიდებულება. არის დღეს ეს ჩვენ ამის შემდეგ უკვე სპორტულ დარბაზზე ჯანსაღწევებაზე ლაპარაკი ზედმეტია. ალბათ ამიტომ სახელმწიფო უნდა იყოს ჩართული პრევენციულ მედიცინაში, არა მარტო სასკრინინგო კვლევებით. არც ერთი სადაზღვევო კომპანია არ აფინანსებს პროფილაქტიკურ კვლევებს გარდა რამდენიმე კვლევისა. იქ იმის გარდა არ მიდის არაფერი, არც პრევენციულ მედიცინას, არც მასაჟი, არც სპორტული დარბაზი, არაფერზე არ არის არცაიდან ფასდაკლება. არც სახელმწიფოდან არც კერძო პირიდან, არც სადაზღვევო კომპანიებიდან. როდესაც აი იაპონია რო ავიღოთ, ესენი სხვა სამყაროში არიან და მე მგონია სხვა პლანეტაზე ცხოვრობენ, აი იქ პირიქითაა ყველაფერი აბსოლუტურად და ჩვენ არ ვიცი რამდენი ხანი დაგჭირდება იმისთვის, რომ დავეწიოთ არა უბრალოდ მიუახლოვდეთ ასეთ ქვეყნებს, სადაც პრევენციული მედიცინა პირველ დონეზეა. ამ შემთხვევაში ალბათ უკვე პასუხისმგებლობის სრული ვექტორი და ზღვარი გადმოდის თვითონ ადამიანის პირად დამოკიდებულებაზე საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ, საკუთარი პრევენციული პროცესების მიმართ. აქედან გამომდინარე აქტუალურია შეკითხვა, რა საკიდან უნდა დაიწყოს მამაკაცმა და ქალმა საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნა იმისთვის, რომ ამა თუ იმ დაავადების გამორიცხვა მოხდეს. ანუ რაღაც ბუნებრივი არსებობს გარკვეული ასაკი,
თუ არ არის თანდაყოლილი ქრონიკული პროცესები და რომლის მართვა მოითხოვს უკვე ყველა ასაკის პირობებში ექიმთან მუდმივ ვიზიტს, ჩვეულებრივ მდგომარეობაში რა ასაკიდან უნდა დაიწყოს ეს გამოკვლევები და რა გამოკვლევები? არის ტოპ გამოკვლევები, რომელიც აუცილებლად ადამიანმა თუგია ჯანმრთელი იყოს, ჩაიტაროს წელიწადში ყივილის გარეშე. ყივილის გარეშე, აი ჯანსაღმა ადამიანმა, რომელიც თავს მიიჩნევს, რომ ის არის ჯანმრთელი, უნდა ჩაიტაროს. ეს არის სისხლის საერთო ანალიზი, შარდის საერთო ანალიზი, შაქრის განსაზღვრა, უზმოდ გლუკოზის განსაზღვრა, ეს არის კარდიოგრამა და ექიმთან კონსულტაცია. ეს არის აუცილებელი. ანუ თერაპევტთან კონსულტაცია. კონსულტაციის დროს ექიმი უსვამს ისეთ კითხვებს პაციენტს. ნუ პაციენტზე არ ვლაპარაკობთ ვიზიტორს, რომელიც მასთან მოდის და რომელიც თვლის, რომ ჯანსაღია სრულიად, უსვამს ისეთ შეკითხვებს, რომლებიც გამოავლენენ ისეთ რაღაცას, რასაც თვითონ არ ამახვილებს ყურადღებას. და ამის შემდეგ შესაძლებელია სჭირდებოდეს გამოკვლევები. სისხლის საერთო ანალიზი და შარდის საერთო ანალიზი და შაქარი, ეს არის აუცილებლობა, რომელიც უნდა გაკეთდეს. ბავშვები სპორტულ დარბაზში მიყვანამდე და სპორტში დაკავებამდე, მშობლებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს ბავშვები უნდა გამოიკვლიონ გულის პათოლოგიაზე. იმიტომ რომ დღევანდელი სპორტი არის ძალიან დიდი დატვირთვა, არა მარტო ფიზიკური, არამედ ემოციურიც, ამიტომ მშობელმა უნდა იცოდეს, რომ ბავშვს არ აქვს გულის პათოლოგია და მას ფიზიკური დატვირთვის დროს არ მოუვა რაღაც სისხლძარღვოვანი კატასტროფა. ეს აუცილებელია. ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ პროფილაქტიკური გამოკვლევები, აი ეს რაც მე ჩამოვთვალე, რომელიც არც მტკივნეულია, არც ძალიან ძვირადღირებულია, აღნიშნოთ და ხშირ შემთხვევაში დაზღვევის ძირითად პაკეტსაც სახელმწიფოც აძღვევს და სადაზღვევო პაკეტებიც აძღვევს. ხო, ამიტომ ძალიან ხშირად სადაზღვევო პაკეტებში თან კიდე შედის პლუს ერთი რომელიმე სისტემის ეხოსკოპიური კვლევა და ადამიანს წელიწადში ორჯერ აქვს საშუალება, რომ გამოიკვლიოს მისი ორგანიზმი სრულიად უფასოდ. და მიაქციოს ამას. ერთი ის არის საკმარისი თუ არა? თუ აუცილებელია? ასაკს გააჩნია. მოდი ვნახოთ ახლა 20-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს, ანუ უფრო ადრეც, საკმარისია რომ წელიწადში ერთხელ, როცა ავადობა არ არის. წელიწადში ადამიანი თუ ავად ხდება 3ჯერ და უფრო მეტჯერ, სხვადასხვა დაავადებებით, მას სჭირდება უფრო ხშირი გამოკვლევა. თუ ადამიანის ავადობა არ არის ხშირი, მას წელიწადში ერთხელ 25 წლამდე საკმარისია რომ ერთხელ ჩაუტარდეს წელიწადში გამოკვლევები. და ბოლო რჩევა იმისათვის რომ ტკივილის გამო ექიმთან მიმართვის მიზეზი არ გაჩნდეს, იმის გამო რომ პროფილაქტიკურ გამოკვლევებში არ დაფიქსირდეს საგანგაშო შედეგები, რა უნდა გავაკეთოთ, როგორი არის დღეს ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა? ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა არის ასეთი. უნდა პირველი პრევენციული გამოკვლევები პრევენციული გამოკვლევა უნდა გქონდეს ნორმალური ძილი. დღეს ძილის პრობლემა ნომერ პირველი პრობლემაა ყველასთვის, იმიტომ რომ ბავშვებშიც უძილობაა, ახალგაზრდებშიც უძილობაა, ძილღვიძილის მომენტი დროის მიხედვით, ანუ როდის უნდა დაწვეს, როდის უნდა გაიღვიძოს, აი ეს მომენტია დარღვეული და ეს ძალიან ხშირად ანუ ადამიანის შინაგანი ბიორიტმებიდან ამოვარდნა. თუ ჩვენ გვძინავს დღეში 8 საათი, მაგრამ ეს 8 საათი არის დილის 9 საათიდან და ასე შემდეგ და არ მოიცავს ღამის ძილს, ის სრულფასოვანი ვერ იქნება. ცირკადული რიტმები უნდა იყოს განსაზღვრული და აი ეს იწვევს ძალიან ბევრ სომატურ დაავადებებს შემდეგ. ანუ განსაზღვრელი არის ძილი ძალიან ბევრი დაავადების განვითარების თუ ადამიანს აქვს დარღვეული აი ეს ცირკადული რიტმი. მეორე რაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, აუცილებელია ბავშვთა ასაკიდან მშობლებმა იცოდნენ როგორ უნდა ყვებონ თავიანთი შვილები. რომ ძვირადღირებული საკვები, რომელიც არის სხვადასხვა ფასტ-ფუდების სახით, ეს კატეგორიულად აკრძალულია და ბავშვის საკვები უნდა იყოს მარტივი და ჯანსაღი. არ უნდა იყოს შერეული საკვები, რომ არ მივიღოთ შემდგომ ამ ბავშვიდან ზრდასრულ ასაკში არაჯანსაღი და ავადმყოფი ადამიანი, ჭარბი წონით,
სიმსუქნით, შაქრიანი დიაბეტით და ასე შემდეგ. აი ეს არის მთავარი, რომ მშობელმა გაითავისოს რა არის მისი შვილისთვის მთავარი. იმას დღეს რომ კონფეტი არ უყიდო, ეს არის 1000 ხარისხოვანი, მაგრამ მან რომ უნდა მიიღოს რძის პროდუქტი, კვერცხი და ცილა სხვადასხვა სახით. ეს არის აუცილებელი და ვიტამინები და ვიტამინები კი არ უნდა მიიღოს აფთიაქიდან, არამედ ვიტამინები უნდა მიიღოს ბოსტნეულის და ხილის სახით. აი ეს არის მთავარი, რომ შემდგომ არ მივიღოთ ავადმყოფი ადამიანი. სპორტით ეს არის აუცილებელი. ზოგადად მოძრაობა. და ჩვენ გვასწავლა ამის დაფასება კოვიდმა. სახში როცა ამოვიკეტეთ და არ ქონდა გასვლის საშუალება, რამდენად აუცილებელი ყოფილა ადამიანისთვის სუფთა ჰაერი, მოძრაობა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ჩვენ დაგვანახა აი ამ პანდემიამ და სხვათა შორის დღეს რო გახვალ ძალიან ბევრი ადამიანია დაკავებული სეირნობით, სპორტით, სპორტ დარბაზები გადაჭედილია, ფიტნეს ტრენერები, ასე შემდეგ. ადამიანებმა უფრო მეტი დრო დაუთმეს და იქ თუ რაღაც კაპიკი ზედმეტი გამოუჩნდება, ყოველთვის ურჩევნია რომ დახარჯოს აი ამაში და ლამაზად გამოიყურებოდეს და ეს ლამაზი მდგომარეობა მისი სხეულის განსაზღვრელია მისი ჯანმრთელობის. და ბუნებრივია ამ ყველაფერს ფასი არ აქვს მავნეჩვევების გარეშე. ერთი კიდე რაღაცა მინდა ვთქვა, საქართველოში ძალიან ცუდი ტენდენციაა იმისი, რომ ჩვენი კურორტები და მათი ძირითადი ნაწილი ჩავარდნილია ქორვაჭრების ხელში, რომლებსაც აქვთ რაღაც კოლოსალური ფასები იმაზე, რომ ადამიანმა დაისვენოს და საკუთარი ჯანმრთელობა გამოისწოროს. ვინც საზღვარგარეთ დადის, იცის, რომ ბევრად უფრო იაფი უჯდება საზღვარგარეთ წასვლა, ვიდრე ჩვენ კურორტზე დასვენება. იქ დასვენება ბევრად უფრო იაფია, ვიდრე ჩვენთან. ამას სახელმწიფომ თუ არ მიაქცია ყურადღება და არ ალაგმა ეს მდგომარეობა, ჩვენ დავრჩებით ჩვენი კურორტების გარეშე. მართალია იქ ჩამოდის ხალხი, ისვენებს, მაგრამ იმ ხალხისთვის შეიძლება ის კაპიკი იყოს, მაგრამ ოჯახი მთელი წელიწადი აგროვებს თანხას, რომ რაღაცნაირად წავიდეს და შვილი დაასვენოს ზამთარში, ბაკურიანში, ან ზაფხულში, ბახმაროში და ასე შემდეგ და მიიღოს სამკურნალო ვანები, მასაჟები და ასე შემდეგ, წყალტუბო. ესენი ყველაფერი არის კერძო პიროვნებების ხელში და არის სრულიად უმართავი. ამიტომ ჩვენს მოსახლეობაზე უნდა იყოს ეს მორგებული და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ჯანმრთელობა, ჩვენ იმდენად კარგ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც არ უნდა წახვიდეთ ყველგან, სადაც არ უნდა ჩაასოთ ჯოხი, ყველგან სამკურნალო წყალი ამოდის. თუმცა ეს სამკურნალო წყალი ნაკლებია ჩვენთვის და ვიღაცაებისთვის უფრო მეტია. არ დაგვაუჩეს აუცილებლად მავნეჩვევები, იმიტომ რომ ყველაფერს ფასი ეკარგება, როდესაც მავნეჩვევებზეა საუბარი, თამბაქო, ალკოჰოლი და ასე შემდეგ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. ბუნებრივია თემა ძალიან ფართოა, ეს მოიცავს ბევრ მიმართულებასაც, თუმცა ამ გადაცემისთვის განკუთვნილ დროში ამ ყველაფერს ვერ მოვიცავთ. დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის. იმედი მაქვს მაყურებელი გაითვალისწინებს, იმიტომ რომ ყველაზე კარგი მკურნალობა მაინც პრევენციაა. დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსის შეკითხვებს ოჯახის ექიმი თამარ დონდუა პასუხობდა. ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახო და მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.